Modelობა და პოდიუმზე გეკლუცობა თითქმის ყველა გოგონას ბავშვობის ოცნებაა. Მე რა რომ ესფერო მხოლოდ ერთი შეხედვით ჩანს ასეთი მარტივი და საყვარელი. მართალია ამ სურვილის ახდენა სულ რამდენიმე პროცენტს უწერია, თუმცა ცდას წინ რა უდგას. Look modelsi kargakhania manekenebis im natsils srdis, romlebits modis qvireulebze tu svadasva chvenebaze qvelaze motkhovnadebi da sasurvalebi arian. Ninets Kitishvilis saagento qoveli tslis bolos studiis bavshobis gamavshobas originalur formas azlevs, tumtsa tsels klub 33 tashi gamartuli ghonisieba svobtan shedarebit naglebat pompezuri gamovida. ამჯერად დღეს უკვე მაყურებელი ნახავს არა რომელიმე კონკრეტული დიზაინერის ცხოვრებას, რასაც ჩვენ აქამდე ვაკეთებდით, არამედ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ შევეხოთ ზოგადად მოდის სფეროს. და ასევე, რაც მთავარი და მნიშვნელოვანია, იმღერებენ look models-ის უნიჭიერესი მოდელები და მომღერლები უკვე. მესამე გამოცდაა ჩვენი, თუ გახსოვთ კოკო შანელის და ივ სენ ლორანის თემებზე გაკეთებული, ერთობლივად მთლიანად ნამუშევარი. წელს ცოტა სხვანაირად გადავწყვეტეთ, ეს გამომდინარე ჯგუფიდან ხდება, ეს ამის გადაწყვეტა და სხვანაირად გავაკეთეთ ცოტა. ცნობილი მოდის კანონმდებლების გამონათქვამები, რამდენიმე ცეკვა და look models-ის ძველი მოსწავლეების მუსიკალური ნომრები. მანეკენობაზე მეოცნება გოგონების სიას კიდევ რამდენიმე შეემატა. ეხლა კრისტიან დიორის ფრაზა ცოტა განსხვავებული იყო, ეს შეეხებოდა იმას, რომ ბევრი არ მომწავათ. რომ არ გავსუქდეთ და ანუ ცოტა ისეთი იუმორისტული ეს იყო ჩარჩვა ამ კონცერტში. ყველაზე მნიშვნელოვანია დაიმახსოვრა, რომ შეგიძლია ატარო ძვირფასთან 75 მელი, მაგრამ თავარი ამ ყველაფერსთან სათნოსული იმალებოდეს. მოდა არის ის, რასაც გთავაზობენ დიზაინერები სეზონების განმავლობაში, ხოლო სტილი არის ის, რასაც შენირჩა. თულია მომავალში, როცა ამ გოგონათაგან ნაწილი მაინც პოდიუმზე შედგება, ის პატარა დამწყები ამოიცნო, რომელიც გამოსაშვებს აღამოზე კოკო შანელის ან ივ სენ ლორანის ფრაზას ამბობდა. შეიძლება მაღალხუსლიანების დარება ოდნავ უჭირდა კიდეც, თუმცა უმეტესობისთვის კარიერული მწვერვალებისკენ მიმავალი გზა სწორედ ასე იწყება.